მგონია და პირი არის ფოლადთან გაკეთებული. კასტეტი ხისაა? რა? ხის, კასტეტი. კასტეტი არის, ხის არ არის, რკინის. მოდი აქეთ. გოჩასთან მივიდე? ანუ ეს გადავიღეთ? ო, გადავიღეთ. მოდი აქა. უცხოელი ის მინდა გაჩვენოთ, ქალი და კაცია და გრავირება აქვს სასწაული რა, მოდი ახლოდან მინდა გაჩვენოთ. აი რო ვერ გავიცი. აი ფრაგმენტები მაქვს. აი ახლო რომ აი ეს აჩვენე რა შიგნიდან. ეს რა ხარ? აი თვითონ რა როგორ არის ოქროში კია გაკეთებული, მაგრამ არის სასწაულად მიკროსკოპით უნდა ჩაუგდო. ისე გაკეთებული რა. ნაზად აი ეს აჩვენე. ლაღიძეს აქვს კიდე აი ეგრე მიკროსკოპით გაკეთებული. ანუ ესე გავადიდო. არ ჩანს იგივე. აი ესეთი რაღაცა. ძალიან სერიოზული ნაკეთობაა. მოდი. მოდი. აი ესეთი. აბა თეთრი მეთქო. პატარა ხანჯლებია დღე და ღამე რა. ზემო კარგად. მე რაღაც ეგრე აღვიტყვი რა. არის აბსოლუტურად გავმართე. კარგად მიდის ჩვეულებრივად. ქმედითი ხანჯალია. პირი არის ბაწარეული. და ნაკეცები, ოქროს დარნიში აქვს რა. ნაკეცები. აი ეგ აწერია ბევრჯერაა ნაჭედი. ა? ბევრჯერ არის ნაჭედი.